რუსეთის საოკუპაციო ძალებმა უკრაინის ქალაქების ინტენსიური დაბომბვა დაიწყეს. Რთული ვითარება ხარკოვში, სადაც რუსული არტილერია დასახლებულ პუნქტებს ბომბავს. Თავდასხმები მიმდინარეობს ჩერნიგოვშიც. Უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის რეგიონული სამმართველოს შენობას ცეცხლი გაუჩნდა. Რუსულმა არმიამ იერიში მიიტანა ქალაქ სუმზეც, სადაც საბავშვო ბაღიც კი დაბომბა. Ცეცხლის დროს ადგილზე ათობით ადამიანი იმყოფებოდა. Ინტენსიური სროლა მიმდინარეობს ქალაქ მარიუპოლის მისამართითაც. Სოციალურ ქსელში ვრცელდება ვიდეო, თუ როგორ იცინის რუსი ჯარისკაცი იმ დროს, როდესაც მძიმე ტექნიკა უკრაინის ქალაქ მარიუპოლის ბომბავს. Владимир Путин обращается к вам, дети Украины. Отзовите свои войска. Ucrainele băușebii Vladimir Putin se tăcșește cu atescen moțo de benugă oridria șeșine boli mosachle oba tăușe să parșim copeba. Apetkebis xmaze gameqiza, miqhti rom omia, minda rom male dasrudes es qolaperi. Თავდაცვის ფაზაზე გადავიდა უკრაინის დედაქალაქი. კიევის მერი მოსახლეობას მიმართავს არ გავიდნენ თავშესაფრებიდან. Საოკუპაციო ძალების მთავარი სამიზნე სწორედ უკრაინის დედაქალაქია. Დღეს დილიდან კიევში რუსული ტანკები გადაადგილდებიან. Სოციალურ ქსელში მძიმე კადრები გავრცელდა, რომელშიც ჩანს, რომ რუსულმა ტანკმა ქუჩაში მიმავალ ავტომობილს გადაუარა, რომელსაც პენსიონერი მართავდა. Მოქალაქეები დაზიანებული მანქანებიდან მამაკაცის გამოყვანას დიდხანს ცდილობდნენ. Კადრებში ჩანს, რომ ქალაქეც ცოცხალია. Უკრაინის თავდაცვის სამინისტრო ადგილობრივებს მოუწოდებს ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილები გააკეთონ და საჭიროების შემთხვევაში გამოიყენონ. ხელისუფლება მოსახლეობას იარაღსაც ურიგებს. მოხალისეების რიცხვი საკმაოდ ბევრია. Ucrainis თავდაცვის უწყება ასევე ავრცელებს კადრებს, სადაც ჩანს, რომ უკრაინელმა სამხედროებმა გაანეიტრალეს დივერსანტების ჯგუფი, რომელმაც უკრაინული სამხედრო ტექნიკა მოიპარეს და კიევის ქუჩებში გადაადგილდებოდნენ. Პარალელურად ვრცელდება კადრები, თუ როგორ მიემართებიან კიევისკენ რუსული სამხედრო კოლონები. ივანკოვის დასახლებასთან რუსული ტანკების შეჩერების მიზნით უკრაინელმა სამხედროებმა ხიდი წააფეთქეს, რასაც უკრაინელი ჯარისკაცი ემსხვერპლა. ხიდის დანაღვის შემდეგ მან ტერიტორიის დატოვება ვერ მოასწრო. Უკრაინის პრეზიდენტის მრჩევლის ალექსეი არესტოვიჩის ინფორმაციით, ყველაზე მძიმე ბრძოლები ახლა სწორედ ქალაქ ივანკოვთან მიმდინარეობს. Ყველაზე დიდი საფრთხე კი კიევს ემუქრება. Საომარი მოქმედებების ფონზე უკრაინაში მყოფი ქართველები ვიდეო მიმართვებს არცელებენ. Მათი თქმით, ქვეყნის მასშტაბით სტრატეგიული პუნქტები იბომბება. მათივე ინფორმაციით, კიევში სამხედრო ნაწილები და მართვის ცენტრი უკვე დაიბომბა. Რუსეთისგან მოსალოდნელ თავდასხმას უკრაინელი მოქალაქეები იარაღითა და მოლოტოვის კოქტეილებით დაუპირისპირდებიან. ქართველების ცნობით, ქუჩებში სროლის ხმები ამ დრომდე ისმის. Ამბობენ, რომ თავშესაფარში არიან და იცავენ მთავრობის მიერ გამოცხადებულ საომარ რეგულაციებს. ქართველების ინფორმაციით, კიევში ამ დრომდე ელექტროენერგია არის და ინტერნეტთან წვდომაც შესაძლებელი. Kievshits man choris bravarishits dabombes samkhedro nazili martvis tsentri dabombes da svada svada nazilebi elodebian ekhla tavdasmas kievze mosakhleoba emzadeba svada svada ase tvkat sakhis iaragit ari khalkhi sheiaragebuli molotovis kokteilebsats aketeben apireben ro dakhvden rusul tankebs da martivot არჩაბარონ დედაქალაქი. Ქუჩებში უკვე ავტომატების როლის მასიისმის ბევრგან ჩვენ გვიკავშირდებიან სხვადასხვა უბნებიდანაც და ჩვენ თვითონაც ჩვენ ახლა სადაც ვართ აქაც ისმის ავტომატების როლის მომავალი. Თავს ვიცავთ, რაც შეგვიძლია, გვაქვს ისეთი თავშესაფრები ჩვენით მოწყობილი, რომ სადაც შეიძლება რამდენიმე ადამიანმა თავი შეაფაროს, ვიცავთ რეგულაციებს, რაც გვითხრეს, სხვა საერთოდ ჩვენ არაფერს არ გვეუბნება. Ევროპის საბჭომ რუსეთს წევრობა შეუჩერა. Მინისტრთა კომიტეტის გადაწყვეტილების მიზეზი კრემლის მიერ უკრაინაზე თავდასხმა. შუამდგომლობას, რომელიც უკრაინამ და პოლონეთმა დააყენეს, მხარი 47-დან 52 ქვეყანამ დაუჭირა. Საკითხის რიგ გარეშე განხილვა დღეს სტრასბურგში მიმდინარეობდა. პარალელურად უცხოური გამოცემები აქტიურად წერენ, რომ ევროკავშირმა რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინისთვის და საგარეო საქმეთა მინისტრ სერგეი ლავროვისთვის ევროკავშირის ტერიტორიაზე არსებული აქტივების გაყინვის გადაწყვეტილება მიიღო. დაზუსტებული ინფორმაცია
informația tu răsăcii să activeze ploben Kremlis liderii dar Rusetii spirueli diplomati Evrocavșiris teritoria ze Gergerobitut snobia. Sancțiile bi arșe eheba Putin și-a dat Lavrovis Mogzaurobis și-a zgutua sradgan Evrocavșiris surs diplomati uric zebi hiadatovos. Oficialuri Washingtonis შემდეგ ევროკავშირმა და დიდი შვიდეულის წევრმა ქვეყნებმა რუსეთს უკვე დაუწესეს სხვადასხვა სახის სანქციები. Ოფიციალური მოსკოვი ვერ იქნება გლობალური ეკონომიკის ნაწილი, გადაიკეტება რუსული არმიის დაფინანსების წყაროებიც. Სანქციები დაუწესდა რუსულ ბანკებს, ყველა აქტივი, რომელიც ამერიკაში ხუთ უმსხვილეს ბანკს აქვს, გაიყინება. Ევროკომისიის პრეზიდენტის თქმით, ექსპორტის აკრძალვა დაარტყამს რუსეთის ნავთობის სექტორს, რადგან ის ვეღარ შეძლებს ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების მოდერნიზებას. Გარდა ამისა, ევროკავშირმა აკრძალა რუსული ავიაკომპანიების თვითმფრინავებისა და ტექნიკის მიყიდვა. The package of massive and targeted sanctions European leaders approved tonight clearly demonstrates. Დღეს დამტკიცებული სანქციების პაკეტი მიუთითებს იმაზე, თუ როგორი ერთიანია ევროკავშირი. Პირველ რიგში პაკეტი მოიცავს სანქციებს ფინანსური სექტორისთვის, რომელიც გამიზნულია რუსეთის საბანკო ბაზრის 70%-სა და მსხვილ სახელმწიფო კომპანიებზე, მათ შორის თავდაცვის სფეროში. Მეორე, ჩვენ მიზანში ვიღებთ ენერგეტიკულ სექტორს, რუსეთის საკვანძო ეკონომიკურ სფეროს, რომელიც განსაკუთრებით მომგებიანია რუსეთისთვის. Ჩვენი საექსპერტო აკრძალვა დაარტყამს ნავთობის სექტორს, რადგან რუსეთისთვის შეუძლებელი გახდება ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების განახლება და გაუმჯობესება. Მესამე, ჩვენ აკრძალავთ თვითმფრინავების და აღჭურვილობის მიყიდვას რუსული ავიახაზებისთვის. Მეოთხე, ჩვენ ზღუდავთ რუსეთის წვდომას კრიტიკულ ტექნოლოგიებზე, როგორიცაა ნახევარგამტარი ჩიპები და თანამედროვე პროგრამები. Ბოლოს, ვიზები დიპლომატებს მათთან დაკავშირებულ პირებს და ბიზნესმენებს აღარ ექნებათ ევროკავშირში შესვლის პრივილეგირებული უფლება. Russia's industrial base. Საფრანგეთი უკრაინას 300 მილიონი ევროთი დაეხმარება. ქვეყნის პირველი პირი ასევე მზადაა რუსეთ-უკრაინას შორის ცეცხლის შეწყვეტის შესახებ მოლაპარაკებებში შუამავლის როლი შეასრულოს. ემანუელ მაკრონმა თქვა, რომ პუტინმა ომი შეგნებულად აირჩია, როცა მოლაპარაკება ჯერ ისევ შესაძლებელი იყო. მაკრონი პირველი დასავლელი ლიდერი იყო, რომელიც რუსეთის სამხედრო მოქმედებების დაწყების შემდეგ ვლადიმერ პუტინს ესაუბრა, მაგრამ მან აღიარა, რომ სატელეფონო ზარმა დიდ წარმატებას ვერ მიაღწია. საფრანგეთის პრეზიდენტმა პუტინი ორპირობაში დაადანაშაულა და თქვა, რომ თავდასხმამდე რამდენიმე საათით ადრე ის და სხვა ევროპელი ლიდერები მინსკის შეთანხმების შესრულებას განიხილავდნენ. France will be putting an extra 300 million euro as part of that extra effort. Ucrainis ekonomikis mkhardasaqerat 300 million euros gamovqopt, aseve davekhmarebit samkhedro teknikit. Mzadvar kveqnebs shori setsqlis shetsqetaze shuamavlis roli shevasrulo. Fikrob chemi pasukhisgebloba davtankhde aset initsiativebs, rodesats mat Ukraina moitkhovs rata dagmobis sanktsiebisa da gadatsqetilebebis miqebis protsesshi es panjara ghiadarches. Pirobebis shesadzlo dagmaqopilebis shamtkhovashi chven shegvizlia miviqot Ukrainashi saomari mok მოქმედებების შეწყვეტა. დასავლეთის მიერ დაწესებულ სანქციებს აკრიტიკებს თურქეთის პრეზიდენტი რეჯეპ თაიფ ერდოღანი, აცხადებს, რომ უკრაინაზე რუსეთის თავდასხმას ნატოსა და დასავლური ქვეყნებისგან მნიშვნელოვანი რეაქცია არ მოჰყოლია. მისი თქმით, უკრაინაში ომი დასავლეთის მხრიდან ფაქტის გმობის კორიანტელად არ უნდა იქცეს და დასავლური ძალებისგან სერიოზული ნაბიჯების გადადგმაა საჭირო. დასავლეთის მხრიდან რუსეთისთვის დაწესებული სანქციების მიუხედავად, თურქეთი აცხადებს, რომ ის ამგვარ ნაბიჯებს ეწინააღმდეგება. ეს არ უნდა იქცეს დაგმობის კორიანტელად, ნატოს უფრო გადამწყვეტი ნაბიჯები უნდა გადაედგა. ევროკავშირმა და ყველა დასავლურმა ძალამ არაჩვენა სერიოზული გადამწყვეტი ნაბიჯები, ისინი ყველა მუდმივად რჩევებს აძლევენ უკრაინას. შეუძლებელია შედეგებამდე მხოლოდ რჩევებით მიაღწიო. როცა ვუყურებთ გადადგმულ ნაბიჯებს, რეალურად არანაირი ნაბიჯი არ გადადგმულა. Რუსეთის მიერ კიევის დაბომბვა ტერორისტული აქტია, ასე ეხმაურება პოლონეთის პრეზიდენტი ანჯეი დუდა რუსეთის მხრიდან კიევზე მიტანილ იერიშს. პოლონეთის პირველი პირის ეს შეფასება უკრაინის პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკისთან მის სატელეფონო კომუნიკაციას მოყვა. ანჯეი დუდას თქმით, რუსული უპილოტო თვითმფრინავები ბომბებს პირდაპირ საცხოვრებელ სახლებზე ყრიან და მოსახლეობის მორალური სიმტკიცის გატეხვას ცდილობენ. Ახლახანს ვესაუბრე პრეზიდენტ ზელენსკის. კიევში არსებული სიტუაცია ძალიან რთულია. Რუსებმა გამთენიისას დაიწყეს ქალაქის დაბომბვა. უპილოტო თვითმფრინავების ჩამოყრილი ბომბები საცხოვრებელ სახლებს დაეცა. ხალხი კვდება. ეს აშკარა ტერორისტული აქტია, რომელიც მორალური სიმტკიცის გატეხვას ისახავს მიზნად. თუმცა უკრაინელებს მტკიცედ აქვთ გადაწყვეტილი, რომ საკუთარ დედაქალაქს ბოლომდე დაიცავენ.
რუსეთის ქმედებების გამო გუშინ სანქციები დააწესეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და დიდმა ბრიტანეთმა. ამერიკამ სანქციები ხუთ რუსულ ბანკს დაუწესა, რომელთა საერთო აქტივი $1 მილიარდია. ასევე სანქცირება შეეხება რუს ოლიგარქებს და მათი ოჯახის წევრებს. ჯო ბაიდენის თქმით, ესის ადამიანები არიან, რომლებიც კრემლის პოლიტიკას იზიარებენ, პუტინის პირად გარემოცვას წარმოადგენენ. შტატები ზღუდავს რუსეთისთვის საერთაშორისო ვაჭრობას დოლარში, ევროში, ფუნტსა და იაპონურ იენში. ასევე ამცირებს მოსკოვის ცდომას მაღალ ტექნოლოგიურ ბაზარზე, რაც აუცილებელია მილიტარისტული ინდუსტრიისთვის. Putin is the aggressor. Putin chose this war. Putin არის აგრესორი, Putin-მა აირჩია ომი. ჩვენ დავაწესებთ ახალ სანქციებს, რომელიც დაარტყამს რუსეთის ეკონომიკას. ამ სანქციებს ექნებათ გრძელვადიანი გავლენა რუსეთის ეკონომიკაზე. ამერიკა ამას არ აკეთებს მარტო. ეს გადაწყვეტილება მიღებულია პარტნიორებთან დიალოგის და შეთანხმების საფუძველზე. რა თქმა უნდა, ამ სანქციების ვლადიმერ პუტინს არ შეეშინდება. ის ამას არც გამოხატავს, თუმცა ის მიხვდება, რომ დასავლეთი ერთიანია და შეთანხმებით იღებს გადაწყვეტილებებს. ამ სანქციებს ექნება მტკივნეული გავლენა. ჩვენ უკვე დაუწესეთ სანქციები რუსეთის ყველაზე დიდ ბანკს. ახალი სანქციები კი დაუწესდება რუსეთის კიდევ 4 მსხვილ ბანკს. მათ შორის აქტივები გაიყინებათ რუსეთის იმ ბანკებს, რომლებიც $1 ტრილიონი ოდენობის ქონებას ფლობენ. რუსეთ შეუზღუდავთ ბიზნესის წარმოებას დოლარებსა და იაპონურ იენებში. გაიზარდება იმ ადამიანების სიაც, რომლებსაც წვრილი მიუძღვით ყირიმის ანექსიასა და სამხედრო მოქმედებების დაფინანსებაში. ჩვენი ჯარები არ წავლენ უკრაინაში, თუმცა დაიცავენ ნატოს წევრი ქვეყნების ტერიტორიებს. ჩვენი და პარტნიორების შეთანხმებით ნატო კოლექტიური თავდაცვა ძლიერდება. რაც შეეხება დიდ ბრიტანეთს, ქვეყნის პრემიერის ბორის ჯონსონის თქმით, დიდი ბრიტანეთი რუსეთის მთავარი ბანკებისთვის ბრიტანულ აქტივებს სრულად ყინავს. ჯონსონმა განაცხადა, რომ შემდეგი კვირიდან ბრიტანეთი დიდ რუსულ კომპანიებს ბრიტანულ ბაზარზე ფინანსებისა და სესხების მოზიდვას შეუზღუდავს. აქტივები გაეყინება დამატებით 100 ადამიანსა და კომპანიას. ავიაკომპანია Aeroflot-ს კი დიდ ბრიტანეთში დაშვება ეკრძალება. უახლოეს დღეებში დიდი ბრიტანეთი რუსეთიდან მაღალი ტექნოლოგიებისა და ნავთობის გადამამუშავებელი დანადგარების ექსპორტსაც შეწყვეტს. ბრიტანეთის მთავრობის მეთაურის ინფორმაციით, უკრაინაზე თავდასხმაში მონაწილეობისთვის ანალოგიური სანქციები დაუწესდება ბელორუსსაც. ჩვენ კრძალავთ აეროფლოტის ფრენას დიდ ბრიტანეთში და ჩვენ ვაწესებთ კიდევ შეზღუდვებს და ექსპორტის ძალიან მკაცრ კონტროლს. ჩვენ ასევე სხვადასხვა ეკონომიკურ სანქციებს დავაწესებთ, რომლებიც დააზარალებენ რუსეთის ეკონომიკას. ბრიტანეთი რუსეთს საერთაშორისო ეკონომიკიდან გამოწურავს. რუსი ინვესტორები საკუთარ ვერდიქტს გვამცნობენ პუტინის ქცევებთან დაკავშირებით. საუბარია $250 მილიარდზე, რომლის ზარალით შეიძლება განიცადოს რუსეთმა. დაზარალდება გაზპრომის სხვა მსხვილი საწარმოები კომპანიები. ჩვენ გავაგრძელებთ ამგვარ ქმედებებს, რათა ვაიძულოთ რუსეთი გამოეთიშოს მსოფლიოს ეკონომიკურ სივრცეს. მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი დაგმობს რუსეთის აგრესიას უკრაინასთან მიმართებით. ჩვენ ყოველთვის ვიტყვით სიტყვას პუტინთან და მის აგრესიასთან მიმართებით. რუსეთმა უკრაინაზე სრულმასშტაბიანი თავდასხმა 24 თებერვალს გამთენიისას ერთდროულად რამდენიმე დიდი ქალაქის, მათ შორის კიევის დაბომბვით დაიწყო. ქალაქების დაბომბვამდე სულ რაღაც 20 წუთით ადრე რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმირ პუტინმა უკრაინას ომი ვიდეო მიმართვით ოფიციალურად გამოუცხადა. ჩეჩნეთი უკრაინის წინააღმდეგ მებრძოლებს გზავნის. რამზან კადიროვმა გროზნოს ცენტრში დემონსტრაციულად 10,000-ზე მეტი მებრძოლი შეკრიბა. ჩეჩნეთის ლიდერი აცხადებს, რომ ისინი საოკუპაციო ჯარებს შეუერთდებიან და უკრაინაში ყველაზე ცხელ წერტილებს დაიკავებენ. უკრაინაში ჩასვლისთვის არაფრის მომცემი არ არის. საქართველოს პრემიერი ფიქრობს, რომ უკრაინაში ჩასვლა ჩასვლისთვის არაფრის მომცემია. განცხადება ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს რუსული ოკუპაციის 101 წლისთავზე კოჯორში იუნკერების მემორიალთან გააკეთა. პრემიერმა ჟურნალისტებს განუმარტა, რომ უკრაინაში საჰაერო სივრცე ჩაკეტილია და ქვეყანაში ჩასვლას მსოფლიოს სხვა ლიდერებიც ვერ ახერხებენ. თქვენ თუ გინდათ იმის დემონსტრირება, რომ აი მაშინ იყო ჩამოსული სოლიდარობის დაფხარება. სოლიდარობა რა ჩვენ როგორც ჩვენს ქვეყანას შეგვიძლია და გამოხვადეთ როგორც გამოხვდეთ და ამის თაობაზე მოგახსენეთ. კითხვაზე ვაპირებთ ვარ კიევში ჩასვლას. რა თქმა უნდა, თქვენ კარგად მოგახსენებათ, რომ დაკეტილი არის საჰაერო სივრცე. არათუ მე, არამედ მსოფლიოს ყველა ძლიერ სახელმწიფოს ლიდერების ვერ ჩადიან უკრაინაში. პასუხი შესაბამისია. სამწუხაროა და მე კიდევ მინდა გავიმეორო, რომ ძალიან დიდი გულისტივით უყურებ იმ სცენებს, რომელიც უკრაინაში ხდება. პრემიერმა დღეს ისიც თქვა, რომ ქართული ოცნება არაპირებს უკრაინაში განხორციელებული ქმედებების საპასუხოდ დაწესებულ საერთაშორისო სანქციებს შეუერთდეს. საქართველო
ჩვენი ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით და ჩვენი ხალხის ინტერესების გათვალისწინებით არაპირებს მონაწილეობა მიიღოს ფინანსურ და ეკონომიკურ სანქციებში. ვინაიდან კიდევ მეორე აღნიშნული მხოლოდ დააზიანებს გაცილებით უფრო მეტად ჩვენს ქვეყანას და ჩვენს მოსახლეობას. უსაფრთხოების საბჭოს გამართვა პიარის თანხლებით და რაღაც შოუს დადგმა არ არის შემი ხელწერა. ასეთია პრემიერის პოზიცია უსაფრთხოების საბჭოს ხდომის გამართვის მოთხოვნაზე. ირაკლი ღარიბაშვილი თვლის, რომ ამ ვითარებაში ხდომის გამართვა არავითარ საჭიროებას არ წარმოადგენს. რასაც აკეთებს დღეს ჩვენი მთავრობა, ну ეს არის პირდაპირ უკვე ღია დეკლარირება იმისა, რომ ეს არის რუსული მიმართულებით მოსიარულე მთავრობა და ეს არის ჩვენი სირცხვილი და ჩვენი აი თავს ლაფის დასხმა, რასაც ქვია. უგუნური სამარცხვინო და საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ მიმართული განცხადებები, ასეთია საერთაშორისო და თავდაცვის მიმართულებით ექსპერტების შეფასება ქვეყნის პრემიერ-მინისტრის უკრაინასთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებებზე. ექსპერტების თქმით, ირაკლი ღარიბაშვილის შეფასებები ადასტურებს, რომ ხელისუფლება პრორუსია და მხოლოდ საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებს. ექსპერტები იმასაც ამბობენ, რომ ხელისუფლებას დღეს ეშინია, რის გამოც მთავრობის მიერ გატარებული პოლიტიკა არათანმიმდევრულია. თუ უკრაინა გაიმარჯვებს, მე ძალიან მაინტერესებს მე საქართველოს მთავრობის დამოკიდებულება როგორი იქნება და რა სიტყვიან, იმიტომ რომ უკრაინა თუ გაუძლებს ახლა და რუსეთი იქ ისე წაიტეხს, მე ამათი პოზიცია იქნება უბრალოდ სამარცხვინო. ყისიერი დახმარება დასავლიდან არ გვაქვს, ამიტომ რუსეთს არ გავაღიზიანებთ და იქ ისინი არ შემოვარდებენ. და რატო უნდა შემოვარდეს რუსეთი? კითხვას არ რუსო აქვთ. რა სჭირდება? ხო ის რეგიონები, რაც მას აუცილებლად სჭირდებოდა, ისინი მიიღო და მთავრობაც შეცვალა. აი მთავრობის შეცვლა ცდილობს სწორედ უკრაინაში და იმიტომ მათ შევიდა იქ და ჩვენთან უკვე შემოსულია და ძალიან კარგად არის გამყარებული. წარმოუდგენელი ამბავია, რასაც საქართველოს ხელისუფლება აკეთებს, ეს გრძელვადია აზიანებს საქართველოს ეროვნულ ინტერესებს. და ეს არ არის პირველად. საქართველოს ხელისუფლების აი დღევანდელი პოზიცია არის მიმართული ყველა ქართველის წინააღმდეგ. ისინი თვლიან, რომ ეს არის მათი პარტიისთვის კარგი და ბიძინა ივანიშვილისთვის მისაღები პოზიცია. დღეს საქართველოს პოზიციის დაფიქსირებული შეიძლება და არაფრის თქმით, ხო? და შეიძლება და აი საკმაოდ უგუნური განცხადების გაკეთებით, რომელიც გააკეთა ირაკლი ღარიბაშვილი. აქ არ არის საუბარი მიიღებდი თუ არა სანქციებს. საუბარია როგორ გააკეთებდი ამის შესახებ ინფორმირებას. და ეს იყო არასწორი და დამაზიანებელი საქართველოს ინტერესებისთვის. რუსეთს ეს ვერ გააჩერებს. უკრაინას მორჩებიან თუ არა, ჩვენზე მოგვადგებიან თავისი ულტიმატუმით. მარა ეს აუცილებელი მხარდაჭერა იყოს მხოლოდ სამხედრო ხარჯების კიევში ჩასვლაც შეიძლება და იქ ადგილზე გამოცხადება სოლიდარობისაც შეიძლება. თანქან ხედავთ ძალზედ არა თანმიმდევრულ პოლიტიკას საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ერთ დღეს რეზოლუციაში ვერ ჩატერენ, რუსეთს ახსენებენ, მერე დაგმობენ რუსეთის ქმედებებს, ხედავთ, რომ არა აქვთ კაფიოს განსაზღვრული და იმ დღის მოვლენებს უყურებენ, ვის ექნება თქვათ სამხედრო უპირატესობა ან დასავლეთი რა სანქციებზე დაიწყებს საუბარს. დღეს უკრაინაში არა მხოლოდ უკრაინელების, არამედ მსოფლიოს თავისუფლების ბედი წყდება, ამიტომ ექსპერტები თვლიან, რომ რუსეთის შესაჩერებლად და უკრაინის დასაცავად საქართველოს ისევე როგორც დასავლეთს არაშორეულ პერსპექტივებზე გათვლილი, არამედ ყისიერი რეაგირება უნდა ქონდეს. მათი თქმით, დასავლეთის სანქციებმა რუსული ტყვეების შეჩერება ვერ შეძლო. ერთადერთი არაღის მიწოდებას და საბრძოლო ტექნიკის მიწოდებას საჰაერო თავდაცვის სისტემების, სანაპიროს დაცვის სისტემების მიწოდებას, ეს არის მათთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რესურსი ხა უკრაინას ისეთი არ აქვს, თუმცა ახლა ჯავლინები რომ მიაწოდეს უკრაინელებსაც აქვთ ჩვენიერი საკუთარი იარაღი, აქვთ საჰაერო დაცვის იარაღიც, მაგრამ ეს საკმარისი არ არის, ხება ფული ამის საჭირო. დღეს რა ხდება არის ფაქტი ის, რომ ჯერჯერობით უკრაინამ თავდაცვა დგას, ვერც ერთი მსხვილი ქალაქი, ვერც ხარკოვი, ვერც ოდესა, ვერც ხერსონი, მithmes ვერც კევი რუსებმა ვერ აიღეს. ასე რომ რამდენი ხანი გაგრძელდება ეს, უნდა ვნახოთ. რუსებს რო ოპერატისობა ექნებოდათ კონვენციული ომში, ეს თავიდანვე გასაგები იყო, თუმცა ამ ქალაქების აღების შემთხვევაში ძალიან დიდხნიანი არაკონვენციული ომი ელოდებათ მათ. საერთაშორისო და თავდაცვის მიმართულებით ექსპერტები თვლიან, რომ პუტინის ამოცანა უკრაინაში დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლების განადგურება და საკუთარი ძალაუფლების გავრცელება. ოკუპანტი ქვეყნის პირველი სამიზნე კი მათი თქმით კიევი და პრეზიდენტი ზელენსკი არიან. ყოფილი თავდაცვის მინისტრი რუსეთის მიერ უკრაინაში საომარი მოქმედებების დაწყებას, ჰიტლერის მიერ პოლონეთში შეჭრას ადარებს. დავით სიხარულიძე
გაითვლის, რომ ოკუპანტ რუსეთს იგივე სცენარი ჰქონდა 2008 წელს საქართველოსთან მიმართებაშიც. მისი ამოცანა არის, რომ დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება გაანადგუროს, ძირი გამოუთხაროს სახელმწიფო ინსტიტუტებს, გადააქციოს ეს ქვეყანა კორუმპირებული კლანების, პრორუსული კორუმპირებული კლანების მიერ მართულ სახელმწიფოდ. Ეს არის ღია დაუფარავი აგრესია, რომლის მსგავსიც ალბათ შეიძლება შევადაროთ ბუნებრივი 2008 წელსაც ვადარებთ, იმიტომ რომ პირველად საქართველო გახდა მსხვერპლი რუსული აგრესიის და რუსული ასეთი ღია სამხედრო ინტერვენციის, მაგრამ შეგვიძლია შევადაროთ მაგალითად ასევე ჰიტლერის შეჭრას პოლონეთში 1939 წელს. ზელენსკის და მისი მთავრობის შეცვლა და მორჩილი მთავრობის მოყვანა უკრაინაში, აი ეს არის მათი მთავარი მიზანი და მათი ასე ვთქვათ ძირითადი მიმართულება, კიევი და მთავრობა. დღეს მაგალითად ერთ-ერთ პროსპექტზე, რომელიც დაახლოებით 10 კილომეტრშია ბანკავაიდან, აი ქალაქის სამთავრობო უბნიდან, ტანკები, რომლებიც შემოდიოდნენ, შეაჩერეს საკუთარი მანქანებით, გადაუდგნენ მათ წინ და არეშინიათ. პროგნოზების გაკეთება უჭირთ, თუმცა ექსპერტები თვლიან, რომ თუ რუსეთი უკრაინაში თავის მიზნებს განახორციელებს, უკრაინის შემდეგ არა მხოლოდ საქართველო, არამედ ბევრად დაცული ქვეყნები აღმოჩნდებიან საფრთხის ქვეშ. ირაკლი, როცა ომი დასრულდება, შეგიძლია მერეც არ ჩამოხვიდე. ასე პასუხობს უკრაინის რადას დეპუტატი, პარტია ევროპული სოლიდარობის წევრი ალექსეი გონჩარენკო ირაკლი ღარიბაშოს, რომელმაც დღეს თქვა, რომ უკრაინაში ჩაფრენას არ აპირებს და არც დაწესებულ სანქციებს უერთდება. უკრაინელი დეპუტატი სოციალურ ქსელში პოსტს აქვეყნებს და წერს, რომ ქართველებს დაავიწყდათ, როგორ ჩაფრინდა უკრაინის პრეზიდენტი თბილისში, როდესაც 2008 წელს რუსული ტანკები თბილისისკენ მოდიოდნენ. ძირფასა მეგობრებო, как вам это видите? ეს ღალატია და ეს არ არის უკრაინის ღალატი, ეს არის საქართველოს ღალატი, რადგან უკრაინის შემდეგ იქნება სწორედ საქართველო. ძალიან მეწყინა, ქართველებო, გადით ქუჩაში, მიდით ხელისუფლებასთან და უთხარით, რა პოზიცია უნდა ქონდეთ მათ, როცა რუსეთის პრეზიდენტი უკრაინის განადგურებას ცდილობს, პრემიერი ღალატობს უკრაინას, არ ვიცი რა უნდა ვთქვა, მე არ მინდა ცუდი გისურვოთ, თქვენ ისედაც ბევრი უმი გაიარეთ, მაგრამ რუსეთი უკრაინის შემდეგ სწორედ საქართველო ლოში შემოჭრას ეცდება. პრემიერ-მინისტრ გრუზიი, გარიბაშვილი, გრუზიი. უკრაინას არა, თუმცა რუსეთის პრემიერ ღარიბაშვილის დღევანდელი განცხადებები ძალიან მოეწონა. მთელი დღის განმავლობაში სამთავრობო მედიის წარმომადგენლები აღნიშნავდნენ, რომ ღარიბაშვილის ეს განცხადება წარმატებული რუსული სამხედრო ოპერაციის შედეგია და საქართველო გამოჯამრთელდა. ჩემპიონთა ლიგის ფინალს რუსეთის ნაცვლად საფრანგეთი უმასპინძლებს. ევროპული ფეხბურთის ასოციაციამ გადაწყვეტილება უკვე ოფიციალურად მიიღო დღეს გამართულ აღმასკომის რიგგარეშეს ხდომაზე. რუსეთისა და უკრაინას შორის მიმდინარე ომის გამო ევროპის ყველაზე პრესტიჟული საკლუბო ტურნირის გადამწყვეტ მატჩს 28 მაის სანქტ-პეტერბურგის გაზპრომ არენის ნაცვლად პარიზის სტად დე ფრანსი უმასპინძლებს. რუსეთისა და უკრაინის საფეხბურთო კლუბები და ნაკრებები უეფას ეგიდით გასამართ თამაშებს სხვა ქვეყნებში ჩაატარებენ. რუსეთის საოკუპაციო ძალებმა უკრაინის ქალაქების ინტენსიური დაბომბვა დაიწყეს. რთული ვითარება ხარკოვში, სადაც რუსული არტილერია დასახლებულ პუნქტებს ბომბავს. თავდასხმები მიმდინარეობს ჩერნიგოვშიც. უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის რეგიონული სამმართველოს შენობას ცეცხლი გაუჩნდა. რუსულმა არმიამ იერიში მიიტანა ქალაქ სუმზე, სადაც საბავშვო ბაღიც კი დაბომბა. ცეცხლის დროს ადგილზე ათობით ადამიანი იმყოფებოდა. ინტენსიური სროლა მიმდინარეობს ქალაქ მარიუპოლისის მისამართი. სოციალურ ქსელში ვრცელდება ვიდეო, თუ როგორ იცინის რუსი ჯარისკაცი იმ დროს, როდესაც მძიმე ტექნიკა უკრაინის ქალაქ მარიუპოლის ბომბავს. Владимир Путин обращается к вам, дети Украины. Отзовите свои войска. უკრაინელი ბავშვები ვლადიმერ პუტინს ცეცხლის შეწყვეტისკენ მოუწოდებენ. უკვე ორი დღეა შეშინებული მოსახლეობა თავშესაფარში იმყოფება. აფეთქების ხმაზე გამეყვიძა, მიხვდი რომ ომია, მინდა რომ მალე დასრულდეს ეს ყველაფერი. Всё,
თავდაცვის ფაზაზე გადავიდა უკრაინის დედაქალაქი. კიევის მერი მოსახლეობას მიმართავს არ გავიდნენ თავშესაფრებიდან. საოკუპაციო ძალების მთავარი სამიზნე სწორედ უკრაინის დედაქალაქია. დღეს დილიდან კიევში რუსული ტანკები გადაადგილდებიან. სოციალურ ქსელში მძიმე კადრები გავრცელდა, რომელშიც ჩანს, რომ რუსულმა ტანკმა ქუჩაში მიმავალ ავტომობილს გადაუარა, რომელსაც პენსიონერი მართავდა. მოქალაქეები დაზიანებული მანქანებიდან მამაკაცის გამოყვანას დიდხანს ცდილობდნენ. კადრებში ჩანს, რომ მოქალაქე ცოცხალია. უკრაინის თავდაცვის სამინისტრო ადგილობრივებს მოუწოდებს ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილები გააკეთონ და საჭიროების შემთხვევაში გამოიყენონ. ხელისუფლება მოსახლეობას იარაღსაც ურიგებს. მოხალისეების რიცხვი საკმაოდ ბევრია. Ucrainis თავდაცვის უწყება ასევე ავრცელებს კადრებს, სადაც ჩანს, რომ უკრაინელმა სამხედროებმა გაანეიტრალეს დივერსანტების ჯგუფი, რომელმაც უკრაინული სამხედრო ტექნიკა მოიპარეს და კიევის ქუჩებში გადაადგილდებოდნენ. Paralelurat ვრცელდება კადრები, თუ როგორ მიემართებიან კიევისკენ რუსული სამხედრო კოლონები. ივანკოვის დასახლებასთან რუსული ტანკების შეჩერების მიზნით უკრაინელმა სამხედროებმა ხიდი წააფეთქეს, რასაც უკრაინელი ჯარისკაცი ემსხვერპლა. ხიდის დანაღვის შემდეგ მან ტერიტორიის დაატოვება ვერ მოასწრო. უკრაინის პრეზიდენტის მრჩევლის ალექსეი არესტოვიჩის ინფორმაციით, ყველაზე მძიმე ბრძოლები ახლა სწორედ ქალაქ ივანკოვთან მიმდინარეობს. ყველაზე დიდი საფრთხე კი კიევს ემუქრება. ქვეყნის პრეზიდენტი აცხადებს, რომ უკრაინამ მტრის წინაშე მარტო დარჩა. ოკუპანტების პირველი სამიზნე კი თავად არის. ვოლოდიმირ ზელენსკი დასავლელ ლიდერებსაც აკრიტიკებს და რუსეთის წინააღმდეგ ეფექტური ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებს. ზელენსკი პუტინს მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდომასაც თავაზობს. მოლაპარაკებებისთვის მზადყოფნას გამოთქვამს მოსკოვიც. რუსეთის ხელისუფლება ამბობს, რომ ვლადიმერ პუტინი მზადაა გაგზავნოს რუსული დელეგაცია მინსკში, რომლის შემადგენლობაშიც თავდაცვისა და საგარეო საქმეთა სამინისტროების, ასევე პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლები შევლენ. ვლადიმერ პუტინი უკრაინის შეიარაღებული ძალების სამხედრო მოსამსახურეებს მოუწოდებს ძალაუფლებას საკუთარ ხელში აიღონ. Რუსეთის შეჭრა უკრაინაში არ არის მხოლოდ შეჭრა, ეს არის ომის დასაწყისი ევროპის წინააღმდეგ, ევროპის ერთიანობის წინააღმდეგ, ევროპაში ადამიანის ელემენტარული უფლებების წინააღმდეგ, კონტინენტზე თანაარსებობის ყველა წესი საწინააღმდეგოდ, იმის წინააღმდეგ, რომ ევროპული სახელმწიფოები უარს ამბობენ ძალის გამოყენებით საზღვრების დაყოფაზე. კიდევ ერთხელ მინდა მივმართო რუსეთის პრეზიდენტს. ბრძოლები მთელს უკრაინაში მიმდინარეობს. მოდით დავსხდეთ მოლაპარაკების მაგიდასთან ხალხის სიკვდილის შესაჩერებლად. Ucrainis regularu nacilebshi chanergili nacionalisturi elementebi aramkholod akeseben mat sheiaragebuli tsinaagdegobis gatsevisken aramet aseve asruleben barieruli razmis rols medits arsebuli informatsiit banderovelebi da neonacistebi aqeneben zalpuri tsetsqlis sistemebs mskhvili khalakebis tsentralu rayonebshi mat choris Kievsa da Kharkovshi isini gegmaven gamoitsion rusetis sapasukho dartqmebi satskhovrebel ubnebze arsebitat isini mokmedeben ise rogorts terroristebi mtels msoplioshi paradiqeneben ხალხს იმედით, რომ შემდგომ დაადანაშაულებენ რუსეთს მშვიდობიანი მოსახლეობის მსხვერპლში. დარწმუნებით ვიცით, რომ ეს ყველაფერი ხდება მათი უცხოური კონსულტანტების რეკომენდაციით, პირველ ყოვლისა ამერიკელი მრჩევლების. კიდევ ერთხელ მივმართავთ უკრაინის შეიარაღებული ძალების სამხედრო მოსამსახურებს. არ მისცეთ უფლება, რომ ნეონაცისტებმა და ბანდეროველებმა გამოიყენონ თქვენი შვილები, ცოლები და მოხუცები ცოცხალ ფარად. აიღეთ ძალაუფლება ხელში. როგორც ჩანს, ჩვენ თქვენთან უფრო ადვილად მოვილაპარაკებთ, ვიდრე ამ ნარკომანებთან ისა და ნეონაცისტების ხროვასთან, რომელიც ზის კიევში და ტყვედა იყვანა მთელი უკრაინელი ხალხი. ისევ ოკუპანტების კონტროლის ქვეშ არის ჩერნობილი. უკრაინის ბირთვული რეგულირების სახელმწიფო ინსპექციის ინფორმაციით, დახურულ ზონაში რადიაციის საკონტროლო დონის მომატება შეინიშნება. გავრცელებული ინფორმაციით, უკრაინელებმა დაიბრუნეს კუნძულის მეინი, სადაც 13 უკრაინელი მესაზღვრე დაიღუპა. სოციალურ ქსელში აუდიო ჩანაწერიც გავრცელდა, რომელშიც კუნძულზე მყოფი უკრაინელი სამხედროების უკანასკნელი სიტყვები ისმის. ოკუპანტებმა მათ დანებება, იარაღის დაყრა და ჩაბარება მოსთხოვეს, რაზეც უკრაინელმა მესაზღვრეებმა უარი განაცხადეს.
Şetaka bebişe de gădora samdi adamiani daigupa maçori satobit mșuidobiani mokalaki arian dașave bulebiți Ukrainis prezident masakovălta o mobilizația gamu ațxada da truamedidan samutlam de mamagaceps kuekanidan gasula augrzala. Nișnolovani dana kargi aqs rusul mxare sac Ukrainis tavdacui sa ministros informaciid gardaculili rusi jariskacebis ricxui atas gadasda. Kanadgure bulia 30-ze meti tanki 6 vertmpreni de ramdeni mesapreni aparati. Vladimir Zelenski mimartva savtseleps da ambobs rom is Kievshi imqopeba iseve rogorc khelisuplebis sva tsarmomadgenlebi. Zelenski ambobs rom isini itsaven da momavalshits da itsaven sakutar samshoblos. Lider fraktsii tut, golova ofisu prezidenta tut, premier-ministr Shmigal tut, Podolyak tut. Президент тут, всі ми тут, наші військові тут, громадяни суспільства тут, всі ми тут. Захищаємо нашу незалежність, нашу державу. І так буде і далі. Слава нашим захисникам, слава нашим захисницям. Слава Україні! Слава! Героям слава!